თანამედროვე სამყაროში უნივერსიტეტი არის გარემო, სადაც ადამიანი იღებს არა მხოლოდ განათლებას, არამედ ქმნის საკუთარ მომავალს, იძენს გამოცდილებას და იწყებს პროფესიულ განვითარებას. სწორედ ასეთ გარემოს ქმნის ალტე უნივერსიტეტი, ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი კერძო საერთაშორისო საგანმანათლებლო დაწესებულება საქართველოში. ალტე უნივერსიტეტი ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი საგანმანათლებლო დაწესებულებაა საქართველოში. ჩვენი სკოლები ბიზნესის, სამართლისა და სოციალური მეცნიერებების, კომპიუტერული მეცნიერებების და ასევე მედიცინის მიმართულებით თავაზობენ სტუდენტებს და აბიტურიენტებს მაღალ კონკურენტუნარიან პროგრამებს, რომლებიც გამორჩეულია ბევრი მიმართულებით. ეს არის ინტერნაციონალიზაცია, ეს არის დასაქმების ბაზარზე ორიენტირებულობა, ეს არის პრაქტიკის შესაძლებლობები და ცალკეული მიმართულებით ყველა საგანმანათლებლო პროგრამა შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის მაღალი ხარისხის აკრედიტებული და რა თქმა უნდა ჩვენი აკადემიური პერსონალით გაძლიერებული და გამყარებული. თანამედროვე სასწავლო სივრცეები, ტექნოლოგიური გარემო და სტუდენტზე ორიენტირებული მიდგომები ალტე უნივერსიტეტის ყოველდღიური აკადემიური ცხოვრების ნაწილია. პროგრამები სრულად პასუხობს თანამედროვე პროფესიული ბაზრის მოთხოვნებს და სტუდენტებს კონკურენტუნარიანი მომავლისთვის ამზადებს. სტუდენტები სხვადასხვა მიმართულებით მუშაობენ თანამედროვე ლაბორატორიებში, სიმულაციურ და პროფესიულ სასწავლო სივრცეებში. უნივერსიტეტში მიღმა იმისა, რომ სწავლებისთვის, კვლევისთვის შესაბამისი გარემოა შექმნილი. არის ლაბორატორიები თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი, იქნება ეს სამედიცინო, იქნება ეს სტომატოლოგიის მიმართულებით, IT მიმართულებით გვაქვს ინოვაციური ცენტრი და უნივერსიტეტი მუდმივად ახორციელებს მრავალრიცხოვან ჰაკათონებს, მარათონებს, ყველა ის შესაძლებლობა, რომელიც თანამედროვე განათლებას, თანამედროვე საუნივერსიტეტო განათლებას სჭირდება, უნივერსიტეტში არის ხელმისაწვდომი. აკადემიური პროცესის მიღმა ალტე უნივერსიტეტისთვის მნიშვნელოვანია მრავალფეროვანი სტუდენტური ცხოვრებისა და გამოცდილების შექმნაც. სხვადასხვა სტუდენტური აქტივობა, პროექტი და ინიციატივა ახალგაზრდებს შესაძლებლობას აძლევს საკუთარი ინტერესები და შესაძლებლობები კიდევ უფრო მეტად განევითარონ. რაც აუცილებლად უნდა ვთქვათ, უნივერსიტეტში სწავლა არის საინტერესო, ამავდროულად სახალისო და მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ყველა ის სტუდენტური კლუბი, თუ სტუდენტური ღონისძიება, რომელიც უნივერსიტეტში ხორციელდება, სტუდენტის პროფესიულ და პერსონალურ განვითარებას რა თქმა უნდა ემსახურება. კლუბების მრავალფეროვნებით ინსტიტუცია გამორჩეულია, უნივერსიტეტში ქართველი და საერთაშორისო სტუდენტები ერთად სწავლობენ, გარემოს ინკლუზიურობა, სერვისების შესაძლებლობა უნივერსიტეტს ცალსახად გამოარჩევს. ალტე უნივერსიტეტი ასევე აქტიურად თანამშრომლობს კერძო და საჯარო სექტორის წარმომადგენელ პარტნიორ ორგანიზაციებთან, რაც სტუდენტებს პროფესიული გამოცდილებისა და კარიერული განვითარების შესაძლებლობას აძლევს, ჯერ კიდევ სწავლის პროცესში. პროგრამები აქტიურად თანამშრომლობს ბიზნესთან, თანამშრომლობს ინდუსტრიასთან. რეალურად 200-ზე მეტი კომპანია, 200-ზე მეტი ორგანიზაცია ყავს ალტე უნივერსიტეტს როგორც პარტნიორი ინსტიტუცია. ჩვენ გვყავს სტრატეგიული პარტნიორები, სადაც სტაჟირება, ისევე როგორც დასაქმება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია. ანუ რეალურად ბაზართან ბმა რამდენიმე სექტორით არის განპირობებული, რამდენიმე მიმართულებით არის განპირობებული. ეს არის კურიკულუმში ბაზრის მოთხოვნების და თანამედროვე 21 საუკუნის უნარების განვითარების მიმართულებით აქტიური ინტერვენცია, ეს არის სტაჟირების შესაძლებლობები და ეს არის დასაქმების ფანტასტიკური შესაძლებლობები, რომელიც ჩვენს კურსდამთავრებულს კიდევ ერთხელ ვიტყვით, კონკურენტუნარიანს გახდის არა მხოლოდ საქართველოში, არამედ გლობალურ ბაზარზეც. დღეს ალტე უნივერსიტეტი მრავალფეროვან საერთაშორისო აკადემიურ გარემოს აერთიანებს. საერთაშორისო პარტნიორები და გლობალური კავშირები კი სტუდენტებისთვის ახალ შესაძლებლობებს ქმნის. სტუდენტებს შესაძლებლობა აქვთ მონაწილეობა მიიღონ გაცვლით პროგრამებში, საერთაშორისო პროექტებსა და პარტნიორი უნივერსიტეტის აკადემიურ ინიციატივებში. ალტე უნივერსიტეტი არის საერთაშორისო უნივერსიტეტი, ჩვენთვის ინტერნაციონალიზაცია არის ერთ-ერთი მთავარი ღირებულება. ალტე უნივერსიტეტი აერთიანებს სხვადასხვა ქვეყნის სტუდენტებს. 55 ქვეყნიდან მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც სტუდენტებს აინტერესებთ ხოლმე, არის ყოველთვის გაცვლითი პროგრამები, რომელიც გვაქვს არა მხოლოდ ევროკავშირის მასშტაბით, არამედ მათ შორის ბრაზილიაში, ჩინეთში, სამხრეთ კორეაში. ალტე უნივერსიტეტის ბიზნესის სკოლის სტუდენტებს, როგორც საბაკალავრო, ისე სამაგისტრო დონეზე აქვთ უნიკალური შესაძლებლობა თავიანთი სასწავლო პერიოდის ბოლო ნაწილი, ანუ ბოლო წელი გაატარონ საფრანგეთში, ჩვენს პარტნიორ უნივერსიტეტში, სამაგი აკრედიტაციის მქონე მონპელიეს ბიზნეს სკოლაში და მიიღონ ფრანგული დიპლომი. მონპელიე ალტე სტუდენტებს სპეციალურ საგანმანათლებლო ტარიფს სთავაზობს, 2500 ევროიანი გრანტი არის გამოყოფილი. გარდა ამისა, უნიკალურ შესაძლებლობას, რომ დარჩნენ სწავლების დასრულების შემდგომ საფრანგეთში და დაიწყონ მუშაობა ლოკალურ წამყვან ბიზნეს კომპანიებში. თანამედროვე განათლება, პრაქტიკული გამოცდილება, საერთაშორისო გარემო და სტუდენტზე ორიენტირებული მიდგომები. სწორედ ეს არის შესაბამისი სივრცე, სადაც კარიერული მომავალი ფორმირდება.